საქართველოში ყოველი მეხუთე ადამიანი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს. მათი თვიური შემოსავალი 166 ლარზე ნაკლებია. Media, politikose, biznes elita. Ყველა ერთად გვეუბნება ჩვენ, რიგით ადამიანებს, რომ სიღარიბე, წარუმატებლობა, უმუშევრობა, თუ განათლების დაბალი დონე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პირადი პასუხისმგებლობაა. Და რომ არა ჩვენი სიზარმაცე, უფრო მაღალი შემოსავლების მქონეთა რიგში დავიმკვიდრებდით ადგილს. Ის შრომა, რომელიც უნდა იშრომო. Ძალიან დიდი წვალების მონუშრომას ეძახიან ამ კომენტარებში. წელიწადში ათობით წიგნი თუ ფილმი გვიყვება იმ ადამიანების ისტორიებს, რომლებმა ძალა არ დაიშურეს, იშრომეს და საბოლოოდ თავიანთ მიზანს მიაღწიეს. თუმცა არავინ გვიყვება წარუმატებელ მცდელობებზე და ამ მცდელობების მქონე ადამიანებზე, რომლებმაც სცადეს და არ გამოუვიდათ, იშრომეს და ვერ დაწინაურდნენ. საქართველოში სიღარიბე მემკვიდრეობითია. თუ შენ ღარიბ ოჯახში დაიბადე, პრაქტიკულად მთელი ცხოვრება განწირული ხარ სიღარიბისთვის. არათანაბარი სასტარტო პირობები, სოციალური კლასი, და იერარქიები არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ მიიღო განათლება. არ გაძლევს საშუალებას, რომ შესაბამის გარემოში იცხოვრო. გაქვს მუდმივად არასტაბილურობისა და უიმედობის განცდა. მაშინ, როდესაც განათლება ეკონომიკურად უფრო მაღალ საფეხურზე ასვლის, თვით რეალიზების, შრომის ბაზარზე დამკვიდრების, ან ახალი სამუშაო ძალის შექმნისთვის მთავარი ინსტრუმენტია, ჩვენს ქვეყანაში მასზე საყოველთაო ხელმისაწვდომობაც კი არაა უზრუნველყოფილი. ისას 2015 წლის შედეგების მიხედვით საქართველოში დაბალი სოციოეკონომიკური სტატუსის მქონე მოსწავლეები 78 სატესტო ქულით ჩამორჩებიან მაღალი სოციალური სტატუსის მოსწავლეებს, რაც დაახლოებით სკოლაში გატარებულ 2.5 წელიწადს უტოლდება. როგორც ეს კვლევა აჩვენებს, სრულყოფილი განათლების მიღების შესაძლებლობას მოკლებულნი არიან ღარიბ ოჯახებში დაბადებული ბავშვები. შესაბამისად, მათ თავიდანვე პრაქტიკულად არ აქვთ ეკონომიკური წინსვლის შანსი. Ubin me shimshilobs, ese igi opozitsia mashimshila tsvelidan moqoleb. Bolo 30 tslis ganmalobashi politikuri da ekonomikuri elitebi, romlebits rogor tsesi ertni arian sigarebis strukturuli khasiatis damalvita da piradi pasukhisgeblobis sakitkis tsinzamoqzevit tavat tsiloben rom gaeksnen pasukhisgeblobas. Ti adamianebs zalyan uchirt sakutari tavidan shaulon. სულეძიმენ ხელისუფლებაში და რა თქმა უნდა ხელისუფლებას უნდა მოსთხოვონ კიდეც, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში და შექმნილ სიტუაციაში რა თქმა უნდა დღევანდელი ხელისუფლების ბრალეულობა არ არის ამაში. საქართველოში სიღარიბის აღმოსაფხვრელად კი არ მუშაობენ მთავრობები, მათ უფრო მარტივი გზა აირჩიეს და თავად სიღარიბე გამოაცხადეს კანონგარეშე. ამის კარგი მაგალითია აფრიკის დასახლებაში მიმდინარე მოვლენები, სადაც ადამიანები ფაქტობრივად შიშველი ხელებით ებრძვიან ბულდოზერებს. მთელი ამ დროის განმავლობაში ერთადერთი საკომუნიკაციო ენა, რომელიც სახელმწიფოს აქვს სოციალურად დაბალ ფენებთან სალაპარაკოთ, არის საპოლიციო ძალები. საქართველოში ადამიანები მასობრივად კარგავენ სახლებს. მოსახლეობის დიდ ნაწილს არ გააჩნია საკუთარი საცხოვრებელი. შესაბამისად, ნაქირავე ბინებსა და არასტაბილურ ძიმე შრომით გარემოში შიშისა და ზეწოლის ქვეშ უწევთ მთელი ცხოვრების გატარება. ამის ფონზე კი ორი ინდუსტრია, რომელიც წარმოუდგენელ მოგებას იღებს მოსახლეობის გაღარიბებისა და ხშირ შემთხვევაში ფიზიკური თვითგანადგურების ხარჯზე, ბანკები და აზარტული თამაშების ინდუსტრია. უპასუხისმგებლო დაკრედიტების სისტემისა და სათამაშო ინდუსტრიისთვის სასათფურო პირობების შექმნამ გარდა ეკონომიკური ზიანისა სოციალური სტრუქტურის ღვევაც გამოიწვია. შესაბამისად, არსებული ლოგიკა, რომ წარმატება შრომასთანაა კავშირში და რომ ადამიანების წარუმატებლობა სიღარიბესა და გაჭირვება სიზარმაცე იწვევს, სიცრუეა. საქართველოში ადამიანების უმრავლესობა მზადაა ძალიან ძიმე პირობებში მინიმალური ანაზღაურების სანაცვლოდაც კი იმუშაოს. საქართველოში შრომა არ ეთაკილებათ. ყოლზე ვიწექით, ფანერკა, ბუბკა, ვაიმე. აი ეს 20 დღე ტირილის მეტი მე არაფერი არ გამიკეთებს. სიღარიბის მიზეზები სტრუქტურებშია, რომელთაც წლები გვიშენებდნენ ძალაუფლების ვერტიკალის მაღლა მყოფნი და რომლებმა ჩვენი სიღარიბე ნორმად აქციეს. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ჩემი კუბოთ, აი ჩემ სატირად მოსულიყო, აი ესა ჩემი ფული. მიყირებს აქ რაღაც რაღაც. ესა ჩემი ფული. საუბარი ხარ? აა ხელები რა და ოპერაციები ხელი დაჭეხილი და ისაა და კიდე მუშაობ იმისათვის რომ ჩემი ოჯახი შევინახო. სოციალური პაკეტი მქონდა ჯანმრთელობის, რომელიც მომიხსნეს. მოვიდა სოციაგენტი და მითხრა: "ბავშვი დაბადებით დღეს რამდენი აჩუქეს უნდა შემოვსო დეკლარაციაში." ეს ან სამართალი?